ეს მე შევეჯიბრები თაკოს. ნახავთ ვის უფრო ძლიერი ინსტინქტები აქვს ბუნებაში გადასარჩენად. ამისთვის მოვიფიქრე 5 დავალება. საჭვლის მომზადება, ეს უნარი აუცილებლად დაგჭირდებათ, როდესაც ტყეში გადარჩენისთვის ბრძოლა მოგიწევთ. ბრმა ნავიგაცია, ეს უნარი კი ღამე სიბნელეში განათების გარეშე გზის გაკვლევაში დაგეხმარებათ. ხეზე ძრომა კი ხილის მოპოვების და ნადირისგან თავდაცვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უნარია. არ შეეხო მიწას, ეს უნარი გჭირდება ტალახების და ნაკადულების მშრალად გადალახვაში. ნახოთ ვინ უფრო სწრაფი და მოხერხებულია ტყეში გადარჩენისთვის. და მეხუთე საიდუმლო დავალება, რომელიც ჩემი არხის მთავარი იდეასთან არის დაკავშირებული. შეგახსენებთ ჩემი არხის მთავარ გამოწვევას. ყოველ ერთ ვიდეოში ვაკეთებ ერთ კეთილ საქმეს ბუნებისთვის, რაშიც მეხმარება კომპანია Shine Pro Georgia. ახლა კი შეგვიძლია დავიწყოთ. პირველი დავალება არის ესეთი. უნდა მოვამზადოთ კვერცხი. და არ უნდა გაწეხო მეტი კვერცხი არ არის. ამისთვის გვაქვს ტაფა და 2 ცალი კვერცხი. და მოვაგროვოთ შეშა და ვინც უფრო სწრაფად მოამზადებს კვერცხს ველურ ბუნებაში, ესე იგი უფრო მაგარი ინსტინქტები აქვს ბუნებაში გადასარჩენად, ხო? წავიდა. უნდა უჩხავდეს იმას. ხად ვიპოვო ტოტები რა? ეს უშიშ. ეს ტოტები და ეს ხადომაცება. ახლა რა ვიპოვე? ხოჭვა გადმოსული თავის კანიდან შევწო. აი დაგეხმარები ამებს ეკიდება ძალიან კარგად. კაი, მოკლედ მე ეს ჩავაფინე, ეხლა მე ვსყრი, პროსტა მე დიდად ძლიერი არ ვარ ცეცხლის ანთებაში მეგობრებო. და არც ვიცი როგორ უნდა დავანთო, ალბათ ამას წავუკიდო. ეხლა მართლა რომ დავანთო. ვანთე! ეს მართლა არ მეგონა, ოღონდ ეხლა ეს ჩაიწება და ჩემი სიხარული დროებითი იქნება. მაგრამ რა ვიცი, იქნებ დაენთოს, აუარა ნიკო ვერ ვარ. ახლა იმენა ტყის ადამიანი ვარ. კაი, მოიცადეთ მეგობრებო, ვერ ვანთებ. კიდია, არ დაუნებდები. ფურცელი არ გვაქვს, ხო? ხო, წაეკიდე რა. მე სწავლა. აი, იქნებ ხოჭომ მომცეს შანსი, ხოჭოს წაეკიდოს. კაი. კი. თაკო დაანებდა, მაგრამ დავალება ესეთია. მეც თუ ვერ შევძელი, ანუ იდეა შენ ხო დაანებდი, ანუ მე მაინც უნდა გავაკეთე, იმიტომ თუ ვერ შევძელი, მაშინ ეს ფულა გაუქმდება, ხო? ხო. მაგრამ მეც უნდა ვცადო აუცილებლად. კი. კი. შენ ჩემი აზრით დაანებდი. ვისაც ჩემი წინა ვიდეო აქვს, ნახე, აი ხა მოვარდება, უყურეთ და წინა ვიდეოში ვამზადებ შოთის პულს ტყეში და ანუ კვერცხს როგორ ვერ შევწავ. მაგარია, ეგ ძალიან. აი, და მაინც ვცადოთ, აბა რამდენი ხანში ვიზავ, მაინტერესებს სპორტული ინტერესი მაქვს უბრალოდ. პირველი ფენა. ახში. ამ დავალებაში ერთმანეთისთვის დავამაგრეთ ხეებზე დროშები. ანუ მე უნდა მოხსნა თაკოს დამაგრებული დროშა ხიდან. ანუ მე უნდა მოხსნა ნიკოს დროშა ხიდან. ნახოთ ვინ უფრო სწრაფად გართობს ამ დავალებებს თავს. სწორედ აი ეგ დაუმაგრე თაკოს დროშა და ნახოთ რამდენ ხანში გააჩნევს თავს. იქ რავა.
მართო? წავიდა. წავიდა? ეხა ნახე მე თუ სად აქ არის დროშა. დრო მე მგონი 12 წამი. ვახჩემ ეს თუ ვერ მოვხსენი. თელი ხე მომაქვს. წავედი ნახოთ ეხა სად დაკიდა თაკო ჩემი დროშა. ნიკო, შენი დროშა აი აქ მოგიმზადე. სადღაც მგონი ვერც ხედავ. ისე შორს დაგიკიდე. საღორ თაკო ისე მაგარ ფორმაში ყოფილა. სად არის? აგიათი. Rogatiši. Გამეითია თაკო. ერთი. აი, ნამდვილად არჩას ფაქტია. და რადი ხა იპოვე დროშა. აი ნიკა ნახე ნიკო. საიცავიდე. წინ. აი, სადმე ცოტა გადასავალი. საიცავიდე. ხელები ჯარი მაიჭი. წინ, ცოტა მარჯვნივ აიღე. კაია. ნიკო, სადმე არ გადავიხინ, წოგთ ხო? სწორად მივარ? წინ, სწორია. ხო, სწრაფად მიკარნა. ეხა ერთი დაბყოლება, რაც არის შენ თავზე არის ეკლები. ვაიმე? დაიხარე. და მიდი. გავივლი ესე? ეგრე იარი, მარცხნი პატარა ეკლebida. ის ბეც. პატარა ეკლebia, მიდი. მიდი. ნიკო, თავს წაკაცე. ვერცი არის ხა მარჯვნივ არის დროშა. მარჯვნივ დროშა? მარჯვნივ არის დროშა. არა. იქით ამხარეს, როგორ წადი იქით ამხარეს. და მე მარჯვნივ. აი მარჯვნივ. სად არის? მარჯვნივ. აგე ასიო დავალება შესრულებული. მომეცით ეს დროშა. დავიდა ეს ჩამოვიწიე, აშკარად არაფერი არ ჩანს. და წავედი? შერა, კი. სწორად ვარ. კი, პირდაპირი არა. პირდაპირია რომ ვახშენი. ცოტა ეკლebia და გადააბიჯე. გადავაბიჯო. აქაც რაღაცა, ხო? გადააბიჯე მაგას. წინ სივრცე არის? ნელავია რომ? სუ პირდაპირი არა და მე ოდნავ მარცხნივ აიღე. მიდი პირ. აი ეგრე. აუ რა პროჭობა. ვაფშე არაფერია. ესე ვია. კაი, მარჯვნიდან. კაი, ხო მითხარი, აბა სადავა. წინი არის, სუ წინ არ შეცვალო. ვა, ხეხო არ არის ამი. არა. წამოიღე. შეხარ. ეხლა ცოტა მარცხნივ აიღე, ნიკო. და კიდე მარცხნივ და ცოტა ჩაიკუზე, იმიტომ რომ ის აი, შესაძლოა. ცოტა მარცხნივ. გამო. სად მიყავარ გოგო? ხე არ იყო იცვა. და ეხლა მარცხნივ არის შენგან ის კიდე. ეგა. აი, მან უნდა იპოვა სადღაც, ცოტა წინ. წინ. აი, ნაპოვნი გაქვს. ამანდარი მან. მაგარი მანზე ვარ. ვახჩემი. ძალიან თამამი გადახტომა იყო. ოპა.
კიდე ერთი ქვა შემიძლია. Tadam! Shake that ass, queen. მოვიგებ იასნა. აუ რა ქულა ვერა ვიღე ეს ქულა უეჭველი მჭირდებოდა თითი გავარტყია მაგიტო და საბოლოო საიდუმლო დავალება რომელიც გადაწყვეტს ამ თამაშის გამარჯვებულს და მეხუთე მთავარი დავალება რას ფიქრობ თაკონზად ხარ? სადვარ შენ? დავალება ასეთია ვინც უფრო სწრაფად გაავსებს ნაგვის მეშოქს ნაგვით ის იქნება გამარჯვებული. დავიწყებ დროის ათლას და ვინ იქნება პირველი? თაკო მზად ხარ პირველი შენ იყო თუ მე ვიყო? მე ვიქნები პირველი. შენ იქნები პირველი. კი ბატონო. მალე. სროხაც კი ნაგავს ჭამს. სიბინძურის ეტალონი საქართველოში. რო არ ამოვიღო. უბრალოდ ჩუმად თორე შეწვავენ. ვაიმე. ლეცა. მეორე კუ, ნიკო. მეორე. თან ორი ცალი.ონი გაიწო. ცოტა კიდე დამჩა. მოდი. მე ხო ნელი დამლაგე. აუ, აქ ხდება ჩემ. ხა, ეგა. ნიკო, ახლა შენ ჯერია. ნახოთ რამდენ ხანში გაავსებ ტომარას ნაგვით. წანზომი ჩაირთო და მე მგონი ნიკოს არ გაუჭირდება. ტომრის გავსება. ველოდებით ნიკოს როგორც ხედავ დარბის აკეთით. მე მგონიო დიდი დრო არ დაჭირდება. თაკო იქით ეძებდა და ნაგვის ბუნკერებთან ამდენი ნაგავიყია მე ამას გავავსე. ნახე აქ შეგროვებულია უკვე ამ ტომს მოვიგებ მე. ის თალკე სხვაგან ეძებდა და რამდენი ნაგავიყია. აჰა. დაივსო ერთი მეშოკი. და მე მოვალ და რა თქმა უნდა ამ ადგილსაც კარგად დავალაგე. თქვენ ეძებს მომიგებს? მე ვფიქრობ ამ დავალებაში მომიგებს. უკან. გათიშე. ვაი. ეხლა მე? ძიო, მარტივი დეტალი ვერ გაითვალისწინე შენ აი. ალაგ-ალაგ ეძებდი და ის რა არის მოგროვებული ნაგვის ბუნკერებთან ხვდები და. იქო მისული ყავი უცები ზავდი ძალიან მე ხა რა თქმა უნდა წამოდა იმასაც მივალაგებ რა თან. კი. იმიტომ რომ მივალაგოთ ეგან. კლიანი სივრცე უნდა მივალაგოთ მეგობრებო, იმიტომ რომ ეს მარტო ვიდეოსთვის არ ხდება, ეს რეალურად ხდება. ჩვენ რეალურად ვალაგებთ ამ ადგილს და ესე ნამდვილად ვერ დავტოვებთ. ხო, და აი ყველა ვიდეო. ძრა ხამარ შეგვიჩამოს ისინი. ვაიმე! ყველა ვიდეოში მაქვს ბუნების დასახმარება და ერთი მოქმედება და ვცდილობ რომ ეს მოქმედება ბუნების დასახმარებად მოვარგო ყოველთვის კონტენტს რა, ანუ ეხლა მაგალითად ერთ-ერთ დავალებად შევიტანე და ნახოთ წინ შეიძლება ხეების დარგვა იყოს, რაღაც თევზების გაშვება, ცხოველებზე ზრუნვა, თუნდაც ადამიანების ბუნების ნაწილი ვარ. დიახ, ადამიანის ბუნების ნაწილია, თუმცა ჯერ კიდევ ბევრს სჭირდება ამ კავშირის გააზრება. მე მინდა უფრო მეტად იყოს ჩემი ცხოვრება დაკავშირებული ტყესთან და ბუნებასთან, სწორედ იქ, სადაც სუფთა ჰაერი და სიმშვიდეა. ჩემი კონტენტი ამიტომ არის სწორედ ბუნებაზე ორიენტირებული. ყოველი ნაბიჯი, ყოველი ვიდეო მიზნად ისახავს ბუნების დახმარებას და მასთან უფრო მეტად დაახლოებას. შენ კი შეგიძლია ამ ყველაფერს უბრალოდ არხის გამოწერით დაეხმარო. ეს არის გზა იმისკენ, რომ ყოველ შემდეგ ვიდეოში გაკეთეს უფრო მასშტაბური საქმეები ბუნებისთვის. ანუ ამას წეგან ძროხები ჭამდნენ, აქ ბევრი ხბოდა ძროხა დადის რა და მოკლედ გადავწყვიტე ამას დავალაგებ. თაკო გარშემო ტერიტორიას ალაგებს და მადლობა მინდა გადაუხადო სპონსორს შაინპრო ჯორჯიას, რომ მეხმარება რომ ესეთი რაღაცები გავაკეთე და ისო თუნდაც აქ ვარ ძალიან დიდი დამსახურება შაინპრო ჯორჯიაში. ის რომ თუნდაც აქ ვარ ძალიან დიდი დამსახურება შაინპრო ჯორჯიაში. ის რომ თუნდაც აქ ვარ ძალიან დიდი აი